გრაფიკულ პროგრამებზე მუშაობ, როგორიც არის არქიკადი, ავტოკადი, 3D Max-ი და სხვა, მაშინ ეს ლეპტოპი შენთვისაა. აი განახეთ ახლა მის ვიზუალურ მდგომარეობას. ვიზუალი საკმაოდ კარგ მდგომარეობაშია. აი ეს მისი პორტები. საკმაოდ მასიურია, იმიტომ რომ დიდი გაგრილების სისტემა აქვს, რაც სარენდერო ლეპტოპისთვის საკმაოდ კარგია. აი ეს მისი მონაცემები არის. ეს მისი ელემენტის მდგომარეობაა, 0% აქვს wear level-ი, ცვეთა, ანუ 100%-ზე არის ელემენტი. SSD აქვს SK Hynix-ი 512-იანი, 100% აქვს რესურსი დარჩენილი. აქვს NVIDIA Quadro 1000 ვიდეოკარტა, 4 გიგაბაიტიანი DDR6-ზე, მონაცემებს ხედავთ. გვაქვს მხოლოდ ორი ცალი მარაგში.